გორში 30 მუნიციპალური ავტობუსის შემოყვანა, რომელიც 12 ნოემბერს უნდა მომხდარიყო, გადაიდოდა ეტაპობრივად, იანვრამდე დასრულდება. ამის შესახებ თრიალეთს მერიის იურისტი ესაუბრა. შემოყვანილი ავტობუსები კი მხოლოდ ქალაქს მოემსახურება. რაც შეეხება მუნიციპალიტეტის სოფლებს, მერია ამისთვის კონკურსს გამოაცხადებს, რის შემდეგაც გახდება ცნობილი, თუ ვინ მოახდენს მგზავრთა გადაღმანას ქალაქიდან სოფელში. სანებართვო გადასახადი მიკროავტობუსზე 25 ლარი იქნება, ავტობუსზე კი 35. 30 ავტობუსი, რომელიც გადმოეცემა ქალაქს ეტაპობრივად, დაახლოებით იანვარში დასრულდება ეს გადმოცემის პროცესი. ეს 30 ავტობუსი, როგორც მოაზრებული აქვს ამ ეტაპზე მუნიციპალიტეტს, ივლის ქალაქ გორში უშუალოდ, რაც შეეხება გორიდან სხვადასხვა სოფლებში მიმართულებებს, მუნიციპალიტეტი გეგმავს ამ კუთხით კონკურსის გამოცხადებას. ის კომპანიები ან პირები, რომლებიც დააკმაყოფილებენ სანებართო პირობებს და გაიმარჯვებენ აღნიშნულ კონკურსში, ვინც საუკეთესო პირობებს შესთავაზებს მერიას, შესაბამისად მოახდინენ სამგზავრო გადაყვანას ქალაქიდან სხვადასხვა სოფლების მიმართულებით იმ კონკრეტულ ხაზებზე ან ლოტებზე, რომლებზეც გამოვლენილი იქნებიან გამარჯვებულებად. რაც შეეხება სანებართო ფასს, ანუ ნებართვის გაცემის ფასს, დღევანდელი საკრებულოს ხდომაზე განისაზღვრა, რომ M2 კატეგორიისთვის, ანუ მიკროავტობუსისთვის, ნებართვის გაცემის ფასი თითოეულ ავტობუსზე განისაზღვრება 25 ლარის ოდენობით, ხოლო სამი კატეგორიის ავტობუსზე განისაზღვრება 35 ლარის ოდენობით. მუნიციპალური ტრანსპორტის ფუნქციონირებისთვის რიგ წესებზე საკრებულომ დღევანდელ სხდომაზე იმსჯელა. შესაბამისი დოკუმენტით გაიწერა ავტობუსების გადაადგილების მარშრუტები, ტარიფები და ჯარიმები. რაც შეეხება ტრანსპორტის მოძრაობის დროს, ამ ეტაპზე კონკრეტულად განსაზღვრული არ არის. ვინაიდან ჩვენ კარგად ვიცით, რომ სექტემბერში მუნიციპალიტეტებს ყველას გადაეცა უკვე ტრანსპორტის მართვის უფლება, ამის შესაბამისი რეგულაციები იქნა მომზადებული. თქვენ კარგად იცით, რომ შეძენილი არის ავტობუსები, შეიქმნა მათი პარკირებისთვის ადგილი და ამასთანავე ჩამოყალიბდა სააგენტო, რომელიც მართავს ამ ტრანსპორტს და ამისთვის კიდევ იყო კიდევ ეს 5 დადგენილების პროექტი, სადაც არის მარშრუტები გაწერილი, ის ჯარიმები უბილეთო მგზავრობისთვის, იქ არის კიდევ გაწერილი სხვადასხვა რეგულაციები. ამ შემთხვევაში იქ COVID-თან დაკავშირებით არ იყო ეს ისინი. ალბათ ეს იყო აუცილებელი, რომ მუშაობა დაეწყო აი ამ, ასე ვთქვათ, პროექტს და აი ამის შემდგომ ალბათ ეს შესაბამისად სიტუაციიდან გამომდინარე ამ COVID-თან დაკავშირებული რეგულაციებიც ხდება მიღებული. იყო როგორც ტრანსპორტის ფასის დადგენა, ასევე მარშრუტების განსაზღვრა, ასევე იყო ეს ნებართვის პირობები გატანილი და განხილული, რომელი პირობებიც უნდა დააკმაყოფილონ და რა წესით უნდა გაიცეს ნებართვა კერძო პირებზე. იმ შემთხვევაში იმ ხაზებზე, სადაც არის ივლის მუნიციპალური ტრანსპორტი, ასევე იქნა განხილული დადგენილების პროექტი, რომელიც მიხედვითაც დაჯარიმდებიან ის მოქალაქეები 20 ლარის ოდენობით, რომელი მოქალაქეებიც არ გადაიხდიან მუნიციპალურ ტრანსპორტში შესაბამისად განსაზღვრულ ფასს. ასევე იყო დადგენილების პროექტი, რომელიც მიხედვითაც ის პირები, რომლებსაც ნებართვები ექნებათ შემდგომში, უკვე როდესაც კონკურსი გამოცხადდება და ნებართვებს მიიღებენ გარკვეულ ხაზებზე კერძო პირები, რომ მათ მოახდინონ რეგულარულ სამგზავრო გადაყვანა ამ სანებართო პირობების დაბრგვევის შემთხვევაში, რომ დაჯარიმდებიან. ამ ეტაპზე არ არის განსაზღვრული საათები. ჩვენ ფიქრობთ და ამშველებთ იმასთან დაკავშირებით, რომ 6 საათზე უფრო მეტი იყოს ჩვენი სურვილი, სავარაუდოდ ესეც იქნება. ქალაქის შემთხვევაში მუნიციპალურ ტრანსპორტზე ეს უკვე დადგინდება, როდესაც სატრანსპორტო სისტემა მოქმედდება, ხოლო კერძო პირების მიერ გადაადგილება შემთხვევაში ქალაქიდან სხვადასხვა სოფლების მიმართულებით, საკონკურსო პირობებით და შესაბამის ხელშეკრულებით დადგინდება. რაც შეეხება მგზავრობის ფასს, ქალაქში გადაადგილება 50 თეთრი იქნება, ხოლო სოფლებში ინდივიდუალურად კონკრეტული ტარიფები.